Salam, შუდობის მეგობრებო. მოგესალმებით. Მოკლედ სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეოები, რომელსაც ძიმე გამოხმაურება მოყვა. Რა ვიცი, სოციალური ქსელის მომხმარებლებიდან, საქართველოს მოსახლეობის. Ახლა სიმართლე გითხრათ, problema isa ro socialuri xelit iqeba da mtavrdeba qvelaperi da realuri shedegi amas ar moqveba. Ubralt me mkhedvelobashi maqs am ramodenime dghis tsin mi ar vitsi tvi adrets da akhlas chvimeoreb ar uqureb kartul arxebs imtoro apple normaluri artsert televiziashi aris mis zogzogi es gamonaklisis garda isits akaik. Da, aia ziritadi ma uțqeblebi romlebi ca ekhla es imedi sazogadoebrivi arxi tv pirveli rustavi 2 nu ak normal surapis ver nakhav amito socialur kseldebshi tu tsavaqdebi ase khandekhan tu ra khdeba da risken midis qvelaperi ra tendentsia da ravitsi sazogadoebrivi sazogadoebruma ma uțqebelma gaushva. Nu da, e ghia propaganda, e mis șesaheb, nu cu filme bit, romeli filme bitat, SG, Ojahis Institut e șesaheb, nu e ce ne vii cu rogurți mica, patara una cu etivnahe, inualidi Adamiani, romelit, tos, e ca tu bitzgeps, galat, iskenda, nu, eschide imdenat, ața. Uvedurebea, Ojahis Institutis Ngrevis, SRT, da, meure, camocinda, kide isrom, cartuli, se rotcat, didat mauluri situația, în cartuli lesboselebi, rogor uhvarda turme vaușoba și ertmaneti, da, nu rogor mohta, șemdeg mati șehvedrat, lebis mere, asevei, coro turme, iată, cartuli bneli gruzini. Mis das lesbosele obas arușlista este șem de grea. Rarat cu e hragi pasul, hotam, ola pertan dacă au și revit, eschid iara pe liara, este zoașit cu etiare, ola pertan dacă au și revit, rața cartelul și unda muhtes. Da, uțile blat muhte, băi, scola pe rimitoro. Ce mă carge, bo, mara pe scoas, ce n-ar upiri spir de bodit, upiri spir de bodit, susta taiam. Sistema, sau irahnel sistema, romelit sa cartoloși, camepebulia, da trialepsta, ce mogargebo, aramarto sa cartoloși, sa cartoloși rogonia, tro asiari se scola pe risco, aganați ghive sistema arista, am o denimetri scenui ca pe parisi ca sa ubreva zeda, e gone bodaro, am atla, e sara cu ea. Mitebis detectorist armomat geneli, ghicida, da, gela parake voda, da, ghicsni, da, ola perso, turme, es, rogur, ratua, ghete, diamas, șenkue, hanaș, da, ratua, ghete, diamas, turme, zalian, zalian, detalurat, ureben, am ola pers, akedanat, da, tau istavat, am probleme, atsklebi, adamiani, hokue, hanași, tu har, am gzaze musierul, adamiani, da, este șemdek. Rače, e, băi, mă smesar, tu argam, curbebi, es, ola peri, mitoro, me arait, hel. Am uita ne sađa rozet, video live și scunda, ca da se mai și scunda, mitanili, sa cartul și arsebuli, se ghe deputate sahem zvanelo, romele sahem zvanelo, tic, deba, sa iertot cartul, ca nu deblo bis morgeba, auzi, ultra liberaluri sa zuga due bis, ce am ocali pe bise sahem, romele, sa mai ghidot signatul deus. Absolut, urat, cu ala deputat, da, și au tetrziari, gațerili, sustat rogorunda muhtes, asta sa zuga due bis, ce am ocali pe ba, e scuela peri, prioritate și udeut, sa zuga due bis, ma uțrebel, stau istavat, la informația zdidi, țalac, da. Avangardii arii, am cola pris, da, sa ca nu deblu, doneze cartulii, oțneba, am cola pris, mim de oari arii, stau vidam bolum de mica, sa cu trebuit bolul droin de mulin, e vreo 10 ca nu-i hilat, nu rari, ca sa cu riam, tați mind azi arcea tare, sa mătma, skei paradi, tu, sara cu ea, es antidiscriminațiul, ca nu ne bie seni, rat, s-a zugat, cartul s-a zugat, doi bas, Ubral Tahizia nebda da miurebeli cu colaperi, ra amat marmi ires, amati helșeț obita, susis helșeț obita armohta, hutie cu civilisis batalie bit, bilisis cu cepși,
ხო რა გასაკვირია, მე ეს ბიჭები არ დაიჭირეს და ამას არ უყურებდით. ასე რომ რა არაფერ, ნუ რაფერ, ნუ გაგიკვირდებათ რა. სასაცილო არის ის, რომ ვაიმე, ეს რა ხდება, იძახიან და ეს როგორ მოხდა და როგორ დავეცით და თქვენ კიდე დამშულობა, ჯერთი ვერცერთი დიქტატორი ვერ გაიხარებს ვერცერთ საზოგადოებაში და თავისთავად ვერაფერი ვერ წააქცევს, რა ქვია, საზოგადოებას, რომელიც დგას თავის პრინციპებზე. ჩვენთან დიდი ხანი არის შემოკარგებო ის, რომ დეგრადირებული და დაცემული არის საზოგადოება და ამაზე პულსი აღარ ესინჯება საერთოდ და თავიდან ეს ყველაფერი 2013 წლიდან რომ დაიწყო და მოდიოდა და მოდიოდა, აუ ეხლა ვიღაცის უკანალს ვსდიო და ასე შემდეგ და ისე შემდეგ და უკვე მიიღეთ საზოგადოებრივი, მივიღეთ სულ ყველამ რა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ეს ყველაფერი. მე გამოსული იყო ერთ-ერთი ეს არ ვიცი დედათ მავალი ერთ-ერთი მსახიობი და ჯერ ჩამოუყალიბებელი ფსიქიკის ბავშვებს, 18 წლამდე ასაკის ბავშვებს უხსნინდა თუ რა კარგი არის, რო ლესბოსელი არის და რო ეს ნორმალური არის და ასე შემდეგ. ნუ ახლა აქ მეორე საკითხი ჩნდება, იცით? აი მეორე და აი რადიკალური საკითხი, რასაც ჩვენ არ ვაკვირდებით. აქ პირველ რიგში არის ის, რო მოზარდთაობაზე 18 წლამდე ასაკის ბავშვებს ამ თემებზე უხდებათ ღია ეთერში საუბარი და ამას უაპელაციოდ უსმენენ, ეს ერთი. და მე და მეორე, ამას საზოგადოება უყურებს, მომავალთაობა უყურებს, ოჯახებში, ყველა ტრადიციული ოჯახები, რომელსაც არ უნდა ამ ყველაფერს ყურება, მაგრამ არა თუ უყურებს ამ ყველაფერს. თავიანთი ჯიბიდან თქვენ ნებისმიერი ქართველი რო იძახით, ეხლა ეს არ მომწონს, ის არ მომწონს, თქვენი ჯიბიდან აფინანსებთ საზოგადოებრივ მაუწყებელს. ეს ყარ არის რომელიღაცა სხვა მაუწყებელი, კერძო მაუწყებელი, ესა საზოგადოებრივი მაუწყებელი. ამიტომ ქართული საზოგადოება, თქვენ ნებისმიერი ყველა ხართ ამ ყველაფერში დამნაშავე და ამ ყველაფრის თანამონაწილე. იმიტომ რომ თქვენ რო არ დააფინანსოთ საზოგადოებრივი მაუწყებელი და თქვენ რო უბრალოდ მოითხოვოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის კონტროლი, ხო, აი ეს ბორდის ჯგუფი კვირაში ერთი დღე ყველას თქვენ ნებისმიერ მოქალაქეს გაქვთ უფლება შეხვიდეთ და დაესწროთ ბორდის იმას, რა ქვია, სხდომას და გააკონტროლოთ ეს ყველაფერი, სად მიდის თქვენი გადახდილი ფული. მაგრამ თანაზი არი ხართ საზოგადოება, არ მინდა რა ეს, რა ქვია, რაღაცა ისეთი სიტყვების გამოყენება ეხლა, რომ ვაიმე და ამას არ შევეხო და იმას, როგორ არ უნდა შეეხო, თქვენ თვითონ ყველა ხართ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, ვისაც ეს არ მოგწონთ, ამ ყველაფრის თანამონაწილე. ესა სიმართლე, ძალიან არ უყვართ საქართველოში სიმართლე. როდესაც ვიმყოფებოდით ჩვენ მაგ, ნაი მე პირადათაც რო ვიყავი, არაერთხელ დავსწრებივართ ბორდის ხდომას ყოველთვის, სადაც ნინია კაკაბაძის და ამ ნაძირალა ხალხის ის იყო, რა ქვია, ხელში იყო ჩაგდებული საზოგადოებრივი მაუწყებლის პოლიტიკა, ქონდა ეგ დისკუსიებიც, განხილვაც, მოთხოვნაც ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, სად იხარჯებოდა, რატო იხარჯებოდა ეს ყველაფერი და რატო არ ხდებოდა მაგალითად ღირსეული ფენის პრობლემების გაშუქება და რატო 24 საათი მიდიოდა საჭმლის პროპაგანდა და მასტერ შეფების და ემისი, რა ქვია, ჯანდაბები, ოხრობები, რავი, რა ქვია ემისი. ახლა არავის არ მოუღია და ახლა მე მინდა უთხრა ეს რო არის ერთი ბონდომ ძინარაშვილი როა, ერთი ძალიან იმას თავს რო დებს დიდ ქართველობაზე და დიდ ვაშკაცობაზე და დიდ ღირსეულ ადამიანობაზე რო დებს თავს. ეს კარგად მომისმინე შენ ბიჭო, მართლა, იმიტომ რომ სხვა სახელს არ იმსახურებ. თავის დროზე ობიექტივზე რო იყავი და ენებს რო ატლიკინებდი და მე რო გადაგიყვანეს იმაზე, რა ქვია, საზოგადოებრივი მაუწყებელში. შენ ბიჭო, მართლა ბიჭო, ასე იმსახურებ საუბარს. სად ახარ, შეაფირისტო ადამიანი? რო დიდი ქართველობის და დიდი ვაშკაცობისთვის და დიდი მის, შენ თვითონაც ხო ხარ ამ ბორდის დამფინანსებელი. შენც ისეთი ხარ და შენც ისეთი გადაგუარებული და შენც ისეთი დეგრადირებული და ჩათალახი ხარ ივანიშვილის სამსახურში, ჩამდგარი და აგრძელებ მუშაობას. და ვაჭრობდი თავის დროზე თარხან მოურავის იმეთი, რა ქვია, ტელევიზიით, რანაირი ვაჭარიც აქვს ეს თარხან მოურავი და პატრიოტთა ალიანსი და შეძვერით ახლა აი ყველა მოითფეთ თქვენი უკანალები და ფეხებზე კიდიათ. რა უნდა გაკეთებულიყო, რა უნდა გაკეთებულიყო და ის კი არ უნდა, კნავილი კი არ უნდა, ფეისბუქზე გამოსვლა უნდა და პასუხის მოთხოვნა უნდა. რო თქვენი ელემენტარული, თქვენი გადახდილი ფული რატო იხარჯება ამ მიმართულებით? და რატო გიყვნიან შვილებს და რატო ყვნიან ერთს ტელევიზიით? რატო არ გამოდის ამაზე არავინ? ახლა იმაცი არ მაქვს საერთოდ საუბარი ამ ეროვნულებზე, რა ეროვნულებზე, რა სინამდვილეში ყეროვნულებს რო წარმოადგენთ, 100,000-ობით მხარდაჭერი რო ყავთ თურმე და ესა 20,000 ლაიქი და ესა 70,000 გამომწერი და ბლოგერი და ასე შემდეგ და როე მათხოვრებიან საზოგადოებას, ეს და ჩაგვირიცხეთ, ის ჩაგვირიცხეთ და ჩვენ ეს შევძელთ და ჩვენ ჩვენის შევძელთ. სადაგდი ხართ ერთი თქვენ?
აი თქვენ სად ახართ ეროვნული ლიდერები, აი ნებისმიერი ეროვნული ლიდერი სად ახართ? რატო დუმხართ? შეგაგუათ ხო სისტემა? იმიტომ რომ ყველა იყავით და ხართ ხელისუფლების ლაქიები და მათხოვრები. აი ესა სიმართლე. აი ესა სიმართლე და თქვენ საერთოდ ფეხებზე კიდიათ ყველა, თქვენ ისეთივე ლიბერალები ხართ. Ну ლიბერალი კიდე დიდი წოდებაა თქვენთვის. ნეოლიბერალი გადაგوارებული ხალხი ხართ და ჭორაობის მეტი არაფერი არ შეგიძლიათ და ასე ერთმანეთზე გადაკიდება იმის. რატო არ გამოეთრევით რომელიმე და რატო არ აიღებთ ინიციატივას და რატო არ ეთხოვთ პასუხს საზოგადოებრივ მოუწყებელს? აი ვეკითხები ახლა ელემენტარულად რა დაწყებული აი ამ ეგრეთ წოდებული კონსერვებით, აი თავი რო კითხო და დიდ ქართველობაზე რომ იდებენ აქ თავს და მე რომ ებრიქებია რა ასე იმას შენ ბიჭო ჩვენზე რა თქვი და ჩემი დედა ჩემი პატრიარქი აღარაფერს მომობ საპატრიარქოზე. აღარაფერს მომობ საპატრიარქოზე ამ არ ვიცი მე ამას დიდი ხანია უკვე აღარა აქვს ეს ფუნქცია, რომელი ფუნქციას ქართველი არის სულიერი გრძნობების დაცვა უნდა ყოფილიყო. და გადაქცეული არის შეულებრივი ემათ რა ქვია კომერციულ ორგანიზაციად, რომელსაც ფული შოვნის მეტი არაფერი არ აინტერესებს. სადაგდიხართ ერთი? სადაგდიხართ ჯაღმაიძე? სადაგდიხარ შენ ნაძირალა, შენ მათხოვარო, შენ მანეთის მათხოვარო. მანეთყობა ისა გაქვს, რა ქვია, ბიზნესი გაქვს ახლა გასამართი. ან სადაგდია ეს შორენა და სად არიან ეს წმინდა მამები და ეს რა ქვია, ერის განმანათლებლები რო კითხო და ერის სულიერების სადარაჯოზე რო უნდა ი, რატო არიღებთ ხმას? რატო არიღებთ ხმას? აი მართლა მაინტერესებს, ყანდურებო, რატო არიღებთ ხმას? მაშინ ამ წლების წინ ახაც წამომაძახეს რომ შენო ესო იმგესო ფილმიო რო გადიოდაო აშნო ჰომოფობიური განცხადებებიო გააკეთეო და ეს და ის კი ვიცი სადაც ავარ და რა თქმა უნდა რასაც დაუკვირდებიან მაგრამ მაშინ ვიღაცა გადაგوارებულებმა რაღაცა გადაგوارებული ფილმი გადაიღეს და ელემენტარული ქუჩაში არ მივეცით საშუალება რომ წესიერად იქ ჩაეტარებიათ და შესაბამისი პასუხი გავეცით იმ დაპირისპირებას, რასაც მართავდნენ ესე. დღეს უკვე საზოგადოებრივი მაუწყებელი აკეთებს ამ ყველაფერს პირდაპირ. აი ამაში არის საქმე, იცით? აი ამაში არის საქმე. აი ესეთი ერთნაირი მათხოვრები ხართ რა. ეს ეგრეთ წოდებული ჩემი ძველი თანამებრძოლები, სადაც საჯანდაბაში გდიხართ. სადა ის რა ქვია ეროვნული იდეების და იმგენის და ამგენის ხალხი? ა თქვენ ახლა აქეთ დაждდებით და იმის რა ქვია ზოგი ერთი ტელევიზიით გაცემთ პასუხს, ზოგი მეორე ტელეზოგს, თქვენი გაქვთ უკვე საკომერციული ბიზნესი გახსნილი და დაუწყებთ ახლა ამ თემებს განხილვას. ამიტომ ხართ თქვენ ყველა ქვეყნის ღალატის სამსახურში ჩამდგარი. ა ესა ჩემო კარგო სოფია, არაფერს შვაში არაა პრაიმ ჰაუსი ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პრაიმ ჰაუსი არის კერძო პროექტი. აი პრაიმ ჰაუსი არის კერძო პროექტი. იმას ყავს მე მომიწია ნაში კიბერხალვაშთან საუბარი, ძიმე საუბარმაც მომიწია რომ რატომ მომაყენეო შეურაცხყოფა და ეს ესეო და შენ ტელევიზია მეთქი და შენ ტელევიზია ახდენს ერის გადაგوارებას და პასუხისმგებლობა აიღე მეთქი და ბოდიში მოიხადეთქო და ეხლა კიბერხალვაში კი არაკეთებს ამას. აი თქვენს ქალბატონო სოფია, აი ნებისმიერი ახლა აქ მაყურებელი ვინც ამ ვიდეოს ნახავს, ყველა ფინანსებს ამ ყველაფერს და არავის არა აქ ამაზე ესა რა ქვია. აი ელემენტარულად რატო არ მიბრძანდებით არც ერთი და კვირაში ერთი დღე ბორდის ხდომა, როდესაც იმართება, რატო არ დაждდებით იქ და რატო არ გაცემთ პასუხს? რატო არ მოითხოვთ იმ გადახდილ გადასახადს, რომლითაც არჩენთ საზოგადოებრივ მაუწყებელს? რატო არ შეთავაზებთ თქვენ აზრს? რატო არ გამართავთ დისკუსიას? რატო არ გამართავთ პროტესტებს საზოგადოებრივ მაუწყებელზე მილიონები რო ტყდება? ამიტომ იცით რაშია საქმე ჩემო კარგებო? აი ყვილად ერთი და ორი ადამიანი ამ ყველაფერს ვერ შეაჩერებს და არ შეჩერდება ამიტომ. ესენი მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ ვინც იყვნენ ამ ყველაფრის მოწინააღმდეგეები და იდეოლოგები ხო? ვისთანაც ამათ მოლაპარაკება არ გამოუვიდათ და ვისთანაც რადიკალურ დამოკიდებულებაში იყვნენ და ვისზეც ეკლესია ეგრეთ წოდებულმა იმან რა ქვია ეკლესიის პირებმა პატრიარქებმა და აი მე ჩემი მამაო თუ მეტყვის მაშინ ამოვიღებ ხმას და ერთნაირი გავლენა ვისზეც ვერ მოახდნენ, დაიწყეს ამ ადამიანების ზოგის დაჭერა, ზოგის ისეთი პირობების მიყენება რომ საქართველოს დაეტოვებიათ და ზოგი აქ იმყოფებოდა, ზოგი ციხეში იმყოფებოდა და ასე ხდება. აი ასე ხდება ეს ყველაფერი. საქართველოს მოსახლეობა ფინანსებს აი ამ გარყვნილებას და მოწონს ამ ყველაფერში ცხოვრება და ცხოვრობს.
არავის დაკნამლებული არ გავიგონო რა. Tu თქვენი შვილების და თუ თქვენი ერის და თუ თქვენი ქვეყნის მომავალი გაინტერესებს და გადარდებთ და არ ხსიამოვნებთ ეს რაც ხდება. Mașin Facebook-ის კომენტარებით კი არ უნდა შემოიფარგლოთ. Unda გამოხვიდეთ და უნდა მოითხოვოთ პასუხი ისე როგორც ხდება ეს ყველაფერი აი საფრანგეთში ახლა რა ამათაც არ მოწონთ ბევრი რაღაცა მათ ქვეყანაში და ყოველ შაბათკვირას არის მიტინგები. Ხალი, კაცი, ბავშვი, დიდი, პატარა არა აქვს მნიშვნელობა სოციალური პრობლემით დაწყებული, დამთავრებული სხვა. Რაღაცას აღწევენ, რაღაცას ვერ აღწევენ. საქართველოში ყველა დაიღალა, თავი ხო არავის ტკივა. ხო და ეს საზოგადოება, რასაც იმსახურებს, უბრალოდ იმას ღებულობს და ნურავის ნუგონია, თავი იმაზე უკეთესი რა. Იმიტომ რომ ეს უკვე ბილწთან ზავით შეკრა მარტო კი არ არის, ეს ბილწთან თანამშრომლობა არის რა და ძალიან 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 გთხოვთ, მე ნუ გამომიგზავნით ესეთ რაღაცებს პირადში და ვაიმე რა გვეშველებას უმეტყვით, არაფერი არ გვეშველება, იმიტომ რომ არ უნდა ამ ხალხს გადარჩენა. Და მეორე საკითხი რა, ახლა აღარ მოგაწყენთ თავს ამ ამბავთან დაკავშირებით. მეორე საკითხი არის ის, რომ ეს რაღაცა ხმა გავარდნილა ესე ჭორის დონეზე საერთოდ, რომ შო რა ქვიაო რუსეთიო იმასო ვიზებსო და ახსნისო და ფრენების აღდგენაზე არისო საუბარი. Ау, ჯერ არ დაწყებულა ეს საქმე, ჯერ არ მომხდარა. Და უკვე აღარიცის ვინ მიიწეროს ეს საქმე. აღარის ან პატრიოტ ალიანსმა მიიწეროს, ან ზოგიერთ კონსერვატორებმა მიიწერონ თუ ვინ მიიწერო. ჯერთი ეს არ მომხდარა, ჯერჯერობით ამაზე ეს ხმე მიდის რამდენი ხანია, მაგრამ თუ მოხდება, ეს იქნება რუსეთის ხელისუფლების პოლიტიკა და მისი ნება. Და არა თქვენ რომელიმეს დამსახურება, ეს ერთი. ხო, მეორე და მეორე, ნუ რა ვინ რა სიმადლებით ახლა ელემენტარულად, რომ აი რუსეთში უვიზოთ წასვლა, ვისაც უნდა წასვლა ვიზიანათაც მიდის. Და ვისაც უნდა წასვლა რამენადაც ახერხებს, მაგი არაა ქვეყნის მთავარი პრობლემა. ერთი ასე მაგრები თუ ხართ და ასე ისინი თუ ხართ, წადით ბიზიკო, ეგერ და ჯერ არ დაწყებულა ყველაფერი და ეგერ ამერიკელები და ისინიო სანქციებს დაგადებთ თუ ვიზები მოიხსნეო. Წადით მაშინ, ნუ ამერიკის საელჩოსთან მოითხოვეთ, რა ქვია, ვიზების მოხსნა. Და ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ნავიგაციის სისტემასთან გააფორმეთ ხელშეკრულება და ავიაკომპანიებთან, რომ თქვენი სტრატეგიული პარტნიორის, რა ქვია, მიმართ, აგერ რამდენი წელი 30 წელიწადია სტრატეგიული პარტნიორია და სტრატეგიული პარტნიორებს შორის ავიამიმოსვლა არა. Წადით ერთი ამერიკის მიმართ მოითხოვეთ, რატო არ ითხოვთ? კაი, რუსეთი მტერია. გასაგებია, ოკუპანტია. თუ ამერიკა ხო არის ძმა? რატო არ ხსნის ვიზებს? რატო მიდის 10,000-ობით ქართველი სადღაც მექსიკაში? რატო იხდის აი ამ უზარმაზარ თანხებს, ვიღაც ბარონებს, დამნაშავეებს, რომ ოღონდ გადაიპარონ ამერიკაში? რატო არ გიხსნის ამას ჩვენი პარტნიორი? რაშია საქმე? ასე რომ ჩემოკარგებო, საქართველოში ჩაკლეს ის სული, რასაც ერქვა ქართული ეროვნული სული, გააფარჩაკეს, გააბანძეს ბოლომდე და ყველა ნურავინ ნუ ამოიღებს ხმას, რომ ის წარმოადგენს ეროვნულს და ნურავინ ნუ დაიწყებს იმას, რომ ის არის ზვიად გამსახურდიას და მერაბის გზის გამგრძელებელი. ასეთი არ არსებობს საქართველოში. აქ ყველა არიან ის, არის 1000 პარტია და ყველა არის ერთი. და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყანდურები, აბსოლუტური უმრავლესობა ყანდურების, რომლებიც საპატრიარქოში არიან ანანფორას ამოფარებულები. ყველა არიან ამ ღალატში ჩაბმულები. ამას ვერ ხედავენ, რომ პირდაპირ ხდება ერის გარყვნა და გადაგوارება და დეგრადირება და ხმას არ იღებენ და არიან ჩუმად. იმიტომ რომ ფული აქვს ნაშოვი. და ფულშოულობენ და წილში არიან ჩამჯდარი ნახევარზე მეტი იმ ლიბერალებთან. და იმ მეвахშეებთან და ნახევარზე მეტი ინიცა, რა ქვია, სამეвахშეო ბიზნესითაა დაკავებული. აი ფიხებზე არ კიდია დგას, რომ იმათ გეიპარადები და უბედურება. ყველა უბრალოდ ну гакт магис ганцта ქართულ საზოგადოებას ამ ყველაფერს დიდი ხანი აგუებდნენ ნელნელა, ვინც იყო ამის უშუალოდ მოწინააღმდეგე პირები, მათი განადგურება ნელნელა ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯი მოხდა, ან განდევნა ქვეყნიდან მოხდა დამკვიდრება საზოგადოებაში, იმისი რომ თუნდაც ესა რა ქვია თბილის ყავდეს ესეთი ღირსეული მოქალაქეები, როგორც არის დემნა გვასალია და ესეთი ვინმეები და ამას ყველაფერს ხელი შეუწყო საზოგადოებრივ მაუწყებელმა. ხო, ამიტომ ამაში ხართ ყველა თანან ზიარი. ყველა ერთ ცოდვაში გაქვთ დანაშაულებრივ სინდიკატში ფეხი ჩადგმული.
დღეს ნებისმიერი პარგინდა ნაცი იყო, გინდა ქოცი იყო, გინდა ნებისმიერი იყო, ხო? ავტომატურად ნიშნავს, რომ შენ იყო ამ ყველაფრის თანამონაწილე. Და ამათ უჭერდა მხარს. ამდენს უნდა ხვდებოდი. Და იყო მრევლი იმ მამაოების, რომლებიც ამაზე ხმას არ იღებენ, ესეც იმას ნიშნავს, რომ შენც ისეთი იყო. Ასე რომ დიდი შეთქმულება მიდის, წარმატებით ოვერტონის ფანჯარა მოხსნელია და საბოლოო ჯამში ყველაფერი დაგვირგვინდება იმით, როგორც უნდა დაგვირგვინდეს. Და ის ბავშვები დღეს რო საუბრობდნენ იმ დიდი სიამაყით რო ესაუბრებოდა იმ რა ქვია ლესბოსელი ქალის როლის შემსრულებელი, ქართველი ქალი როგორ ზასაუბდა და კოცნიდა ქალთან ტელევიზორში და მე გამოდიოდა და ბავშვებს როგორ უხსნა თუ რა კარგი იყო ეს ყველაფერი და რა ნორმალური იყო, ხო? აი ამ საზოგადოებას ხვალ იმას მიიღებთ, რაც სხვაგან ხდება. ხვალ იმას მიიღებთ, რომ ჩამოუყალიბებელ მოზარდ ფსიქიკაში სკოლაში შევლიან და დაუწყებენ ახსნას, რომ შენ ბიჭად თუ დაიბადე, შეიძლება გოგო იყო, გოგო თუ დაიბადე, შეიძლება ბიჭი იყო და ამის წინააღმდეგი თუ გამოვა შენი მშობელი მოკიდებენ ხელს და ჩაგაგდებენ ციხეში. ეს აუცილებლად მოხდება. იმიტომ ესაა ტენდენცია. ეს პროგრამა, როგორც გითხარით, დაწერილი არის, ჩაბარებული აქვს ეს ჩვენ დეპუტატებს და ყველა ამაში მონაწილეობენ. ყველა ნურავინ გამოიდებს თავს, რომ ვითომ ესე არა, ესე არის და მე არაერთხელ პირდაპირ ღია ეთერში მიჩვენებია ეს ყველაფერი. აფილ განსხვავებული არ ხდება, ნაბიჯ-ნაბიჯკეთდება ის, რაც უნდა მოხდეს. და საბოლოო ჯამში მიაღწევენ ამ ყველაფერს. ასე იქნება. თქვენ და ჩემ ბრალი იქნება ეს ყველაფერი. სხვა ძალებით თავი. აი როცა ელემენტარული სოროს მოვერებით საქართველოში, მე ვიფიქროთ საქართველოს გამთლიანებაზე, გადარჩენაზე და რაღაც აი წინაპრებზე და საკუთარ თავს მივცეთ უფლება, რომ ჭიქა აუწიოთ სამშობლოს აღგზელოს. განსაკუთრებით კაცებს სალაპარაკო არაფერი არ აქვს. დღეს კი არა, ჩემო კარგო, დიდი ხანია დუმილი არის დანაშაული. მაგრამ აი ამ დუმილით გამართლებას უპოვნიან. ოქრო ირჩეულიაო. მე გარი. გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და თუ ვინმეს რამე კითხვა გაგაჩნია, დამისვით და გაგცემთ პასუხს. აი, უბრალოდ ჩემი პასუხი იყო იმ რამოდენიმე მოწერილ წერილზე და იმ ვიდეოზე, რა ვიდეოს გავომიგზავნეთ. არაფერი განსხვავებული არ ხდება და არაფერი სასწაული არ ხდება. ესაა რეალობა. ხვალზე გიქნება უარესი, კიდე უარესი. იმიტომ რომ ეს სისტემა საბოლოო ჯამში უნდა მივიდეს სრულყოფილებამდე და სრულყოფილი საზოგადოებას, რასაც ეძახიან, აი რასაც ხედავთ, აი ეს ულტრალიბერალურ საზოგადოებას მევა იქამდე, როგორც მევიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც მევიდა ჰოლანდიაში და ასე შემდეგ. კარგი, შემოკარგება, დაგემშვიდობებით, შვიდობა მოგცეთ უფალმა, თუმცა ასეთ მშვიდობას, რა ვიცი, როგორც იოანე ოქროპირი იტყო და შვიდობა, რომელიც უფალს ებრძვისო, ის ომზე ბევრად უარესიაო და ასეთ მშვიდობას ნამდვილად არ გისურვებთ. გისურვებთ ღირსეულ მშვიდობას ნამდვილად რა.